საქართველოში პირველად მოსწავლეებისთვის ეკონომიკის ოლიმპიადა იმართება. საქართველოში აღნიშნული ოლიმპიადა ეკონომიკური განათლების ინსტიტუტის ფარგლებში იმართება, რომელსაც ლოკალურად საქართველოს ეკონომიკური წიგნიერების ინიციატივა ახორციელებს. Olimpiadis ideea are rost, ჩვენ gaurcaut economic, zogadi economicul gantleba, sakartveloshi. Ideea are rost, rațional pe uri adamiani gahtes profesii economisti, aramet, isro, zogadi rat scovaldri, scovreba și de stori gat, scovreba și de stori gat, adamia și gildeva. Eseti economica, isalom, baușeba, gansa, potrebit, mala claseleba. Ese izleva, șesa zleba, am văzut că ești pirul Rikshiro și am văzut că ești sot, dar am văzut că ești pirul economică. Ce ești și am olimpiada de arcic de va ținare rața canatleba economică și am ținare rața cursis gaula economică și s-a acvaris iar era ubralot zoga de erudicit, șezlon economicul, cât o vis de pasul izgat seba. Economicul s-a arătat și o olimpiadă, romelit cel sa cartoloș pilot ardeba, zelian mamut virebeli, ce ni most ale bistu, stai rugos că scola și am și sa cap informația mă uite, ce mașină gamă ut cu tim za oba, tim za opna, am olimpiada și chartul izgamă, mi-o cădă o timisarom, este atma unde tamat ebit mă uite, hosco, ira și ertal mai inspau și obis tamat ebit tat oba scola și cu ela ce mi most ale, zelian orient irebulia, zelian mizenda sa hul de motiv. Virebulia, ყველა აქ გამართული დამატებით შეხვედრებით, ეს ბავშვები იღებენ უფრო მეტ მოტივაციას, უფრო მეტ შესაძლებლობას, განვითარებული აქვს უფრო მეტად კრიტიკული აზროვნება. საქართველოს მასშტაბით ოლიმპიადა ორ რაუნდად ჩატარდება. პირველი ეტაპი თბილისის სკოლებისათვის 26 თებერვალს თავისუფალ უნივერსიტეტში, ხოლო საქართველოს მასშტაბით არსებული სკოლებისათვის 27 და 28 თებერვალს სკოლებში გამართება. Პირველი რაუნდის ფარგლებში მოსწავლეები გაივლიან ონლაინ ტესტირებას და 40 წუთის განმავლობაში 25 დახურულ შეკითხვას გასცემენ პასუხს. Პირველი ეტაპის დასრულების შემდეგ გამოვლინდება 200 საუკეთესო შედეგის მქონე მოსწავლე, რომლებიც მონაწილეობას ეროვნულ რაუნდში მიიღებენ. ოლიმპიადის მეორე რაუნდი ივნისში თავისუფალ უნივერსიტეტში გამართება, სადაც ახალგაზრდებს ტესტირების პარალელურად შესაძლებლობა ექნებათ მონაწილეობა მიიღონ პანელურ დისკუსიებში, შეხვდნენ ეკონომიკის სფეროს ექსპერტებს, გაიღრმავონ ცოდნა და დაამყარონ ახალი კავშირები. Ჩვენი უნივერსიტეტის მისია არის, რომ რაც შეიძლება ფართო და კარგი განათლების საშუალება მიუცეთ ახალგაზრდებს. Და ამისიდან გამომდინარე ეკონომიკური განათლება მიგვაჩნია, რომ კარგი განათლების ნაწილია და არ არის აუცილებელი, რომ ეკონომიკა ესმოდეთ მხოლოდ ეკონომისტებს ან ამ საქმით პროფესიულად დაინტერესებულ ადამიანებს. ეკონომიკა უნდა ესმოდეთ სამართლის სპეციალისტებს, უნდა ესმოდეთ ბიზნესის ადმინისტრატორებს, უნდა ესმოდეთ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტებს და აი ამ წარმოდგენიდან, ამ მიდგომიდან გამომდინარეც უჭერთ მხარს აი ეკონომიკურ ოლიმპიადას მოსწავლეებისათვის და სპეციალური, ასე ვთქვათ, საგანგებო ვაუჩერებიც კი გვაქვს დაწესებული მათთვის, ვინც მე-12 კლასელია და შემდეგ გადაწყვეტს, რომ თავისუფალ უნივერსიტეტში ისწავლოს. საქართველოში სკოლის მოსწავლეებისთვის ეკონომიკის ოლიმპიადა პირველად იმართება. ამიტომ, ვისაც მონაწილეობის მიღება სურს, უნდა გაითვალისწინონ, რომ პარასკევს 17 თებერვალს სკოლებისთვის რეგისტრაცია სრულდება.